შენ ამბო ქვეყანაზე ვინც კი წდება იმ წუთში მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება. ვერახე დავ იმ საფლავს როგორ ტირის ობლად ქვრივ დარიქ შვენის ახალგაზრდა ქალსექსევ და ღვთაებრი გავქრე ისე როგორც ნისლი როგორც ღამის მოჩვენება არ მეღირსოს კვალარო სიმშვიდე და მოსვენება შენი სახე გულს კაწრავდეს როგორც ვიყო სადაც ვიყო თუ როდეს მე არ მახსოვდი თუ როდეს მე დაგივიწყო კიდე ვიტყვი რომ ამ ქვეყნას ვინც კი კვდება იმ წუთშივე მისი ჩრდილი ყველა ჩვენგანს ავიწყდება. ისიც ჩემებრ ტირის ცრემლებს შეუმშრალო უძიროა კაცის სევდა უძიროა კაცის გული რას არითმენ სიყვარულის ცხოველ ნათელს მოკლებული როცა ფიცი დაცილები იცვალებულ სამარემდე ფიცს არ სტეხი ფიცს არ სტეხენ უკანასკნელ ყოფნის დღემდე. თანახმავა ერთადერთი მომავალი მას უდგმულებს ჩვენ ერთი გვაქვს მწუხარება ვიგონებთ დროს უბედურს მე შენ სამუდამოდ წამიყვან სადაც ექსურს. ახლა კი დაგხვდება რაც სოსკლავიკის თქმა. სამუდამო დასამარებს კაცთა ხსოვნას სამარის ქვა. ძალიან ენათ მინდა რომ ყველაფერი თავიდან დავუძლო. და რომ მიყვარხარ? იცი? მე უკვე ჯვარი დავიწერ. ჯერო, მე ამ ჯიქით მიცვალებულების სამაულს.
არა რა. აი გარი ის ის. რალი იმის ვის მოგდება თორე ყველა იმ ხალი ვიდა იმ კაცი ვიზას ახლა. აწოდა ზამთრის ბაღებს. მიქონდათ შავი კუბო. და შლიდა ბაირაღებს თმაგა წეწილი ხარ. მიცქირე თვალში შენ დადუმ იგზენიგან იდექი წნარად და ბინდიან თვალში მიყვი ნურაფერს მეტყვი მე არ მინდა არავის ნანა გინდა ღმიდგინო ისე ბოლში გინდა ანცას ღიმილით რად გავცქეროდი ან რად ვიჭერდი შუქს მოკამკამის ან მესაფლავეს რისთვის მღეროდი ან ვინისმე და ჩემს მე და ღამის საშინელი ვარ ეს მომსი სიმბოლი ნახლა ცუდი რამე იო სტალი რა ლექსი მევასება თქვენ გენატრებათ ნოჟა პარტერ თქვენ გინდათ გაახდეთ მილიარდები მე კი ვარ ჩვდი ერთ ჩიკაგოს ლამას ფალსა და ერთ ღირ პაპილოს მაგარი მე მგონი ისიც აქაა და წერი რომელი გამოჩერა და სიგარეტი მთხრა ერთი ღირ სიგარეტი ხომ არა შოვი ფილმზე ბევრი დაგშა გადასაღები. არა, ცოტა გადამჭევთ. მე მგონია რომ გალაქტიონზე კი არ უნდა ილაპარაკო. ნუ შეიძლება. ყველა სათავისოდ კი ესმის, მაგრამ ვერ ამოიხსნება. იცი როგორ არის? რაიციან მეგობრებო თუ რა ნაღველს იტევს გული, ან რა არის მისი ღმის საუკუნო ჩინა. ხოდებია. მეცხრე. არი ქრული ძვეს შიშერლანდებს და ხებში აქსობს ასე ჩუნი ასე ნაზი ერთსამი არ მას ხარე თვითონ ზამბახია შუქთან თალიმ ძივით და მის შუქში გახრული სუბუქსი ზმარივით მოსჩას ყარი და მეტი თეთრად მელვარე ო არასდროს არ ყოფილა აქ ნაზი ხარე აქ ჩემს ახლოა და გისლანს ზინავს ნეპურძი აქ სერგიან საზაბლოს ვარდი და გვირივით ედიმე ვასლების ხომამ ხერული
Ბარათაშვილს აკურთხა და ოპლად ჯამიდა ეს მოხდა სიმღერებში ძისებიან გედას ონ თართუღამებს უშილოვე თაიხედა თუ სიზმაროვე შეისხაციდან თამდებთები და დაშალა ოცნებთან ბურთიალდები როგორ ძნობ რომ სულის ძიზამ თვალროვარდარ და ძიზა რა არის ხარდის თერცის გერდა რომ გაზე საპარიან გოცხან ცითალავე რომანაც მესტერ ყობილაზე ნარძიღამე რომ აჩდილო მეთელს ახლო სიმძილს ვეგელები რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით უწდები რომ დაკრება საუკუნეს განცდან შემიქნარი Я рад, что арт-кофта, а рекасты, брать.